მოგესალმებით, თვაგრძელებთ თქვენს მიერ სოციალურ ქსელში დასმულ კითხვებზე პასუხს, რომელიც სარეკომენდაციო ხასიათისაა. Პირველი კითხვა ეხება გასაჯაროებულ ანგარიშგებებს. Პირველი და მეორე კატეგორიის საწარმოების მიერ წარდგენილი ფინანსური ანგარიშგება სად შეიძლება რომ ნახოთ? Კანონის ფარგლებში საწარმოების მიერ წარდგენილი ანგარიშგება სამსახურისთვის გასაჯაროებული ანგარიშგების პორტალზე რეპორტალ ჯიმ. Სადაც თქვენ შეგიძლიათ რეგისტრაციის გავლის შემდგომ ნახოთ თქვენთვის საინტერესო საწარმოს მიერ გასაჯაროებული ანგარიშგება. Რაც შეეხება მეორე კითხვას, გთხოვთ გაგვარკვიოთ როგორ განსაზღვროთ საწარმო თუ არის SDP. SDP განსაზღვრულია ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ საქართველოს კანონის მეორე მუხლის პირველი პუნქტის ყ-ქვე პუნქტში, სადაც ჩამონათვალია იმ საწარმოების, რომლებიც წარმოადგენენ SDP-ს. Ამ ჩამონათვალში თქვენ ასევე შეგვხვდებათ მთავრობის მიერ SDP-ით განსაზღვრული პირები, თუმცა დღეის მდგომარეობით მთავრობას SDP-ით დამატებით არ განუსაზღვრავს ჯერ საწარმოები. Რაც შეეხება შემდგომ კითხვას, ეს ეხება აქტივების ჯამურღირებულებაში ძირითადი საშუალებების ჯამსგულისხმობ თუ ანგარიშთა გეგმაში ერთიანებსა და ორიანების საერთო ნაშთების ჯამს, ანუ ზომითი კატეგორიის განსაზღვრის მიზნებისთვის აქტივების ჯამურღირებულებაში იგულისხმება ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგებაში ყველა აქტივის ჯამი, ხოლო რაც შეეხება აქტივის განმარტებას, ეს შეგიძლია თიხლოთ ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტებში. შემდგომი კითხვაც ეხება კატეგორიებს. 2016 წელს საწარმო იყო მეოთხე კატეგორიის საწარმო, 2017 წელს საწარმო გახდა მესამე კატეგორიის, ხოლო 2018 წელს საწარმო იყო მეოთხე კატეგორიის საწარმო. ანგარიშგება არ წარუდგენია არც ერთ წელს, რომელი კატეგორიის ანგარიშგების წარდგენა უწევს 2019 წლის 1 ოქტომბრამდე. გამომდინარე იქედან, რომ ორი უწყვეტი საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში ორჯერ არ დაფიქსირდა ცვლილება და წინა საანგარიშგებო პერიოდთან შედარებით არ გვაქვს ორი საფეხურით ზრდა, 2019 წლის 1 ოქტომბრამდე 2018 წლის ანგარიშგება საწარმომ უნდა წარადგინოს ისე, როგორც მეოთხე კატეგორიის საწარმო. Და დღეისათვის ბოლო კითხვა, მეოთხე კატეგორიის ფინანსური ანგარიშგების ფორმები როგორ უნდა ავტვირთოთ და კიდევ ŠPS, რომელიც არ ფუნქციონირებს და არ არის ლიკვიდური, უნდა წარადგინოს თუ არა ნულოვანი ფორმები. Რაც შეეხება კითხვის პირველ ნაწილს, მეოთხე კატეგორიის საწარმოების ფინანსური ანგარიშგების ფორმებთან დაკავშირებით, სამსახური დღეს მუშაობს განახლებულ სისტემაზე, რომელიც ჩვენი ვარაუდით 1 მაისიდან ჩაეშვება. როგორც კი ჩაეშვება ახალი პროგრამა, გეგმავთ ცნობადობის ამაღლების ღონისძიებებს. Თუმცა მეოთხე კატეგორიის საწარმოებისთვის ფორმები იქნება ზუსტად იგივე ელექტრონული ფორმით შესავსები, რაც არის წარმოდგენილი მეოთხე კატეგორიის ფინანსური ანგარიშგების სტანდარტში და ასევე თვისწავლების მასალებში. Რაც შეეხება კითხვის მეორე ნაწილს, არაფუნქციონირება და ŠPS-ებთან დაკავშირებით, კანონის დღევანდელი რედაქციით ყველა საწარმოს მოეთხოვება ანგარიშგების წარდგენა, მიუხედავად იმისა, ის ფუნქციონირებს თუ არ ფუნქციონირებს. Თუმცა ახალ პროგრამაში გათვალისწინებული იქნება შესაბამისი ფუნქცია, სადაც თქვენ შეძლებთ რომ დააფიქსიროთ რომ საწარმო არის არაფუნქციონირებადი საწარმო. Მადლობა ყურადღებისთვის. გთხოვთ თქვენთვის საინტერესო საკითხებზე კითხვები დატოვოთ კომენტარის ველში.